საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში სტუდენტთა 27-ე საერთაშორისო კონფერენცია გაიმართა. კონფერენციის მუშაობა წარიმართა შემდეგი სექციების მიხედვით: მედიცინა და სტომატოლოგია, სამართალი, ბიზნესი და ტექნოლოგიები, ტურიზმი, სოციალური მეცნიერებები და ინგლისური ფილოლოგია. სექციების მიხედვით გამარჯვებულებმა, რომელებმაც პირველი, მეორე და მესამე საპრიზო ადგილები გადაინაწილეს, უნივერსიტეტის რექტორმა პროფესორმა თეიმურაზ ქორიძემ სერტიფიკატები გადასცა. მოხსენების თეზისები მოგვიანებით კრებულის სახით გამოიცემა. ფიცის ფაქტი, რომ დღეს სტუდენტთა 27-ე სამეცნიერო კონფერენცია ტარდება და დასუსტ და არსება 28 წელს ითვლის, ეს ფაქტი არის უპრეცედენტო, იმიტომ რომ განსაკუთრებული როლი აქვს სამეცნიერო სამუშაოებს უნივერსიტეტში. განსაკუთრებულია ის, რომ ახალგაზრდა თაობა ჩაბმულია სასწავლო პროცესში, მათ შორის მეცნიერებაში. არაჩვეულებრივი თემები შემოვიდა და პირველად ხდება სტასუს ისტორიაშიც სამხედრო სამართალთან მიკუთვნებული თემა სამართალმცოდნეობის ფაკულტეტზე ქალბატონებმა წარმოადგინეს, რომელიც თემა არის აბსოლუტურად კონსტიტუციაც და სამხედრო სამართალიც ერთად, ქვეყნის უსაფრთხოებას ეხება, ქვეყნის თავდაცვის უნარიანობას ეხება და მე ვერ ვიტყოდი, რომ სხვა უმაღლეს სასწავლებლებს მარტო საქართველოს არა, შეიძლება ამიერკავკასიის კუთხითაც განვიხილოთ, რომ სამხედრო სამართალი ისწავლება. ეს არჩევითი საგანია და აქ სამეცნიერო ნაშრომი, ეს კიდე ძალიან დიდი წარმატებაა. ახლა რაც შეეხება, რომ ყოველ წელს ასეთი რამ ტარდება და შეუფასებელია და ღებულობს მონაწილეობას სხვა ინსტიტუტებიც, ესეც მრავლის მთქმელი და მრავლის მომცველია. მადლობა დღევანდელი დღისთვის ხელმძღვანელობას, პროფესორ მასწავლებლებს და საამაყო სტუდენტებს, ვინც მონაწილის სტატუსით გამოდის და ასევე ვინც უკვე შედეგების გათვალისწინებით დაჯილდოებული არიან პირველი, მეორე და მესამე ადგილებით. სტასუში ჩატარდა სტუდენტთა სამეცნიერო კონფერენცია მედიცინის სკოლის სექციაში. მოვისმინეთ, ძალიან ბევრი, ძალიან საინტერესო მოხსენება. ვფიქრობ, რომ წარმატებული იყო დღევანდელი დღე თითოეული პროფესორისთვის და თითოეული სტუდენტისთვის, რომელიც მოხსენებით წარდგა კონფერენციაზე. მინდა წარმატება უსურო თითოეულ მათგანს და დიდი მადლობა უნივერსიტეტს ამ შესაძლებლობისათვის. საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში გაიმართა 27-ე კონფერენცია, რომელიც ყოველწლიურად ტარდება ჩვენს უნივერსიტეტში. ჩვენ წარმოადგენთ თემა იმპლანტაციასთან დაკავშირებით და ავიღეთ პირველი ადგილი. დიდი მადლობა უნივერსიტეტს.